ერთი რითი უღვიძებ და მომდის ესეთი შთაგონება და წერე ხო ამას ნახე ენაში დამარხული არს წეშმარიტება ნებისა ყოფობითა უფლისა ბეძიებდეთ სიბრძნეს მასში ნების ყოფითა ყოველისადმი მოვიპოვებდეთ სიმშვიდეს სული ჩვენი სიმდაბლით განისვენებს სიმშვიდესში შვიდი ესე მცნება სიმშვიდე არს დიდება უფას ხა რას ნიშნავს ეს დავიწყე ენის დაკვირება და აღმოჩნდა ის რომ ძალიან ბევრი რამე მართლაც ენაში არის დაფარული დამარხული და ქვეცნობიერში თითქოს ჩადებული ხა რა არის ეს სიტყვები 64 ხო ამ 64-ში რას ვკითხულობ 3 და 4 კარგი 3 და 4 კიდევ არის 64 64 ვთქვათ ესეც შეგვიძლია გავიგოთ 64 რას ნიშნავს? ჩვენ ვიცით რომ ევა მაინც ამ ხიდან მოწყვიტა ეს ვაშლი. პირდაპირი გაგებით რომ არ გავიგოთ ხე არის დაკავშირებული რაღაც საიდუმლოებასთან, რომლის ნაკოფიც არის სასარგებლო ან საშიში. 64-ში ორი ხე არსებობდა. ეს არის სიცოცხლის ხე და ხე, რომელიც გვაძლევს ჩვენ შესაძლებლობას გავიგოთ ბოროტებისა და სიკეთის ფასი, ანუ პოვიდებისა და სიკეთის ხე, ეს რაც დაკავშირებულია ვაშლთან. ანუ ევამ გადაწყვიტა რომ გაეგო ბოროტებაც და სიკეთეც რა იყო, განესხვავებინა ეს ერთმანეთისგან, ჭამა ეს ხილი და გადასცა მერე ეს თავისი დაავადება ადამს და ადამაც ისო რა ქვია ახავდა ევამ მათ დუნაო ღმერთს ესეთი რაღაც განუცხადა რომ არ ჩემ ბრალი არ იყო იმის მაიყო ღმერთი ეკითხება რომ მართალიაო ღმერთი აძლევს ადამს იმის საშუალებას რომ ადამი იქნებ გამოასწოროს რომ თავის თავზე აიღოს იტვირთოს ის რომ ხო აი ჩემი ბრალია მართლაც მე ქენი მართლაც თვითონ ხა ეხა ევამ ხო არ ფიზოლტი ხო ნუში ჭამე ეხლავო ხო ის გააცდუნა თავისი ნებით მიიღო მისი შემოთავაზება ხო და მაინც არ აღიარებს თავის დანაშაულს და ევას აბრალებს რომ არა იმან მას უნდაო რა და ანუ დაეცა თავისი სულიერი მდგომარეობით რომ ვერ ამოთქვა თავისი პირიდან რომ კი მე ვარ დანაშაული მე ვჭამე ეს ვაშლი და მე ვაგებ ჩემ თავზე პასუხს ხო ზოგსო გონია ხოლმე რომ მარტო ევა არის აი მაცდური და რა ბევრი მეც კი მითქვია რომ რა გინდო და ევა რა გინდო და რას გამოგვიყვანე ამ საბოთხიდან ვერი ყავი შენ ბედნიერი არა მარტო ევა გამოვიდა ასევე გამოვიდა ადამიც 64-დან თავისი ნებაყოფლობით და არავის არ დაუძალებია ის რა თქმა უნდა ცუნება იყო ის ხო როგორ გავიგოთ ახლა 64 ეს 3 და 4 არის 3 და მე-4 ჩვენ ვართ თუ არის 64 ანუ ხე რომელიც გვაძლევს სიამეს არ ვიცი ჯერ არ ვიცი რას ვაკეთებ ხოლმე იცი თუ თქვათ სიტყვას მარცვლი და იქ დარჩა ერთი ხმოვანი იმას აუცილებლად ქართული ძველი ამბანით ანი ბანი განი დონი ხო არის ეს ამბანი აი მაგ ამბანში გადამხავს და დარჩა თქვათ მ პირველი ხო მ შვიდ ობა შვიდი ვიცით რაც არის შვიდი რიცხვი ობა არის დამატებითი რაც გამოხატავს დაახლოებით პოზიციას გამოხატავს ხო და რა არის ეს მ ეგ მანი ხო მანი შვიდ ობა მანი რაღა არის ხა რა არის მანი რო დაუკავშირდეთ ეს უცხო ენებს, ეს არის ადამიანი, მან შვიდი და ობა, შვიდი ვიცით, ჩვენ დაკავშირებულია ღვთიურ ციფრთან. და შვიდი რატომ არის ღვთიურ ციფრთან დაკავშირებული, ეს მაინტერესებდა და მე ესეთი ახსნა მოუპოვე რა, რომ არსებობს შვიდი სათნოება. აი ეს შვიდი რამ რაც უკავშირდება ღვთიურ ციფრს არის ამ სიმშვიდეში ჩაქსოვილი ხო ამ სიტყვაში შვიდი რატომ არის ადამიანი შვიდი
იმიტომ რომ შეიცავს ალბათ მისი სული ყველა იმ თვისებას, რაც კი აი ამ შვიდ სათნოებაში ჩამოთვლილი. და კიდევ არის დაცხრომა. ეს ძალიან საინტერესო სიტყვა არის. კეთეს 9 ხშირად გვესმის როგორც მრავალი აღნიშნული სიტყვა. ციფრს რო უკავშირებთ 9 კლიტულის გახსნა, 9000-ში წავიდა, ამ 9 საფეხურის გადამახვა. ალბათ არის ნიშნავს დაცხრომას. ან ადამიანს რომ კონდეს დროის აღქმა, ეს სიცოცხლის დაწყებიდან ამ დროის მთლიანობაში აღქმა რომ შეეძლოს, აი როდესაც სული გაივლის აი ამ 9 თას და გადაივლის გახსნის 9 კლიტულს, აი მაშინ დაცხრება სული. ალბათ მე არ ვიცი რომ ნამდვილად ასეა, მაგრამ მე ვიცი ჩემს დაკვირვებებს. ქართულ ამბაში ხო გვაქვს 33 ასო. ადრე იყო 20 გამახსენეთ 20. და აქედან ამოიღეს ძალიან საინტერესო ასოები. ემერვე, ესე ქვია. მეც მიკურს რა თქო ემერვე რას ნიშნავს, ხო? იოტა, ვიე, კარი და ჰოი. ესენი ამოღებულია, ის სუ დაკარგულია და წარმოიდგინეთ რამ ხელა რაღაცა დაკარგული. ხა შენ სახელს რომ მოაკლონ 500, ხო? იგივე იქნება? არ იქნება. ასევე თუ ენასაუბრობს ჩვენთან და ამას მოაკლეს 5 მნიშვნელოვანი, თანაც მიდუმეტეს კარი ეუბნება ადამიანს ეს ასო, ხო, ესეთი საინტერესო დამწერლობა აქვს ამ კარს. ეუბნება რომ რაღაცის კარია და ამოიღეს მთლიანად. რატო ამოვარდა, მაგრამ ამოვარდა იტყობა, იმიტომ რომ ადამიანის გონება ვეღარ წდებოდა ამ მნიშვნელობას. ის თავისთავად დაიკარგა დროთა განმავლობაში, ამიტომ ჩვენ დაგვშვა მხოლოდ 33 ასო. ესენი არის ის ასოები, რასაც დღეს ვიცნობთ და იმედია ესენც არ დაიკარგება. საინტერესოა თვითონ როცა ეს პროცესი, როცა ენა ხედავ ენაში რაღაცა ეს საიდუმლოდებს და ამას პატარა ნაბიჯებით ხსნი და აუ რა მაგარი შექმნება რა. ერთი სიტყვით, სანამ რაღაცას გავიაზრებდე, როდესაც მესმის რაღაც სიტყვა, იმ სიტყვას ვშიფრავ და ვცდილობ ხოლმე რომ ჩემებურად გავიგო. და ასეთი დაკვირვებით მივედი სიტყვა ჯვართან. სიტყვაში არსებობს ზმნები: ვარ და არი. ნახე, ჯუ, ვარ, ჯუ, არი. რას ნიშნავს ხო ჯუ? სიტყვა ჯუ. უბრალოდ ასოთკერა ჯუ. ხომ გითხარით რომ მე სან რომ ანუ რო დარჩება ერთი ხმოვანი, აუცილებლად გადამყავს ხოლმე იგი ძველ ამბანში, ანუ ჯუს გადავიყვან, ახლა მე ძველი ამბანით გამოდის ჯანი. გამოდის რომ ჯანი ვარ, ჯანი არი. ჯვარი სიტყვა გვაწვდის ამ ინფორმაციას, ხო? ჩემი დაკვირვებით რომ თუ ხარ ჯვარის მატარებელი, ჯერ ინფორმაცია დებს ესეთი: ვარ. შენი ძახი შენ თავზე ვარ. მე არის შემდეგი ინფორმაცია: არის, ანუ მესამე პირი ვიღაცა, მესამე პირი იძახის რომ ეს არის. ჯერ შენი ძახი ვარ, მერე სხვა იძახის კი არის, ანუ ადასტურებს, ხო? და რა? ჯანი. ჯანი არის ზუსტად ის, რაც გვაკავშირებს ჩვენ სიცოცხლესთან. თუ არ გაქვს ჯანი, ვერ ხარ ჯანმრთელი. ვერ იცხოვ ცოცხლე, ხო? ერთხელ მახსოვს ბებია ჩემი იწვადა დაღლიდი ესე წამოწოდა მინდორზე და იძახის: ვახ ჯანო, ჯანო, სადახარო რა და ჩვენთან სოფელში ჩვენს მეგობარს ჯანო ქვია და მე ხარ როგორც ბავშვი წარმოვიდგინე რომ იმას ეძახის თქო და გამიკვირდა კაცო რა ჯანო, ჯანოს რა თქო უნდა ეძახდეს რა პეიაჩი. ხოდა სინამდვილეში არის ის გულის ხონდა რა თქმა უნდა ჯანს, ხო? ვახ ჯანო, ჯანო, ანუ ჯანო სადხარ, მოდი რომ დიმუშაო, მეო ძალიან შომელი ადამიანი იყო ბებია ჩემი და ასე რომ თუ არსებობს ჯანი, შენ ხარ ჯანი და სხვაც იძახის რომ შენ ხარ ჯანი, ანუ ვარ და არი. ეს არის ჩვენი ჯვარი. თუ შენ იძახი რომ მე
არა მაქვს ჯანი, ხო? შენ ვერ ხარ ჯვარის, შენი ჯვარის მტვირთველი, რაც გვაკისია დაბადებიდან სიკვდილამდე, რომელიც უნდა ვზიდოთ ზურგით და ის ხან წინდება, ხან მსუბუქდება, გააჩნია როგორ ცოცხლობთ, როგორ ცხოვრობთ, უფრო სწორედ, როგორი სულიერ ცხოვრებით ცხოვრობთ, ვამძიმებთ თუ ამსუბუქებთ ამ ჯვარს, მაგრამ ის ჯვარი არსებობს, ის ჯვარი თავიდან დაბადებიდან დაგეკისრათ და ის უნდა დაგვეკისრა, უფრო სწორედ, ის უნდა ვატაროთ ცხოვრების ბოლომდე. ზოგი ვერ უძლებს, ზოგი ამას სუიციდით ამთავრებს, ზოგი უძლებს და ბოლომდე მიაქვს ეს ჯვარი და ძალიან მაგარია, მოკლედ ზოგი კიდე დეპრესიაშია და ხანდახან შეისვენებს ხოლმე და ჩაიმუხლება, როგორც ჩვენი უფალი ესე ქრისტე ჩაიმუხლა და მას მიაწოდეს, მერე ხან წყალი მიაწოდეს, ხან დედამამუ გეშანი, მოკლედ ესეთი ცხოვრებას დაუკავშირდეთ უფალი ესე ქრისტეს ჯვარის ზიდვა, აი ის მომენტი, როდესაც ჯვარს აკიდებენ მას და სანამ უფალი ესო ჯვარს მიიტანს იქამდე, სადაც ვიდრე მას აცმებდნენ ჯვარს, აი ზუსტად ეს არის ჩვენ ცხოვრება, რომ ჩვენ მყიდია ეს ჯვარი, ხან მივათრებთ, ხან სხვა გვეხმარება, ხან ჩვენ თვითონ ვდგებით ისე მომიტრიგავთ და ეს ყველაფერი ხდება, რა თქმა უნდა, ჯანით. ხო, კიდევ არის ეს ჯილს აქვს ერთადერთი ასო, რომელსაც აქვს ჯვარის გამოსახულება, ზეთ ჯვარი ასახია, ხო? და ის შემდეგ არის ესეთი ჯვარი და მომრგვალებული დაბლა, ესე იგი რაღაცა სიმრგვალეს ერთად სიკეთესთან არის დაკავშირებული და სიკეთის ჯანი გაქვს რა და იმას ატარებ და ის მიგაქვს ბოლომდე. რაც შეეხება კითხვებს, შეგიძლიათ მკითხოთ, მომწეროთ ჩემი დაკვირვების შესახებ, როგორ ვაკეთებ ამას, თუ გაინტერესებთ, რანაირად ვაკვირდები, არის ისეთი რაღაცები, რომ მე თვითონაც არ მისმის ხოლმე, საიდან მოვიტანე ხა ეს, მაგალითად წავიკითხავ, თქვათ ეს ამაში ავიგულისხმე, თუნდაც ამაში ული ესე უფალი, მარადიული მარად უფალი, ქართ ესე არს ქართველთ ხართ, ქართული ქართველთ ხართ უფალი, უფალი არს ალი უფლებისა, ალი არს ამავალი ცეცხლისა ზედა სული, ცეცხლი არს სითბო, ანუ ცოცხალი, ანუ ცხოველი, ცხოველი ალი, ცხონებული ბელი. აღარ გაიგე რა სიტყვაზე. ამაში რა თქმა უნდა თავისებური სიბრძნე დევს, მაგრამ ამას ალბათ მაშინ გავიგებ, როცა ცოტა მეც ვისწავლი ამ ენასთან დაკავშირებით. მარტო მე არ არის ვინც დაიწყო ეს ენის გაშიფრა, უამრავი ადამიანი კიდე ვინც ამ ენას ძალიან პროფესიონალურად შიფრავს და თავისებურად გადმოსცემს ენის გაშიფრას, ასევე აკავშირებენ ენის გაშიფრას იმ გაცოცხლებ ლაზარეზე, რომელზეც არის საუბარი, რომ უფალი რო ეტყვის ლაზარე ადექი და გამოდიოდა, ანუ ლაზარეს უკავშირებენ ენას რატომღაც და ეს ენა, რომელიც გაცოცხლება, ანუ სიცოცხლეს შეიძენს, ანუ ენა არ არის მკვდარი, ის არის ცოცხალი არსება, ის როგორც ვირტუალურ სამყარო გამოიგონეს და კომპიუტერია, ასევე გამოგონილია ენას და ასევე თავისებური ფუნქცია აქვს ენას, რომელიც ჩვენ დაგვავიწყდა, ან აღარ ვიცით, ან დავშორდით იმ საიდუმლოებას, რაც ენაში იდო. იმედია, რომ ამას კვლავ გავშიფრავთ, გავიგებთ, ბოლომდე მივალთ და ყველაზე ბოლო სიტყვასაც კი გასაღებს მოურგებთ, ცხრა კრიტულს გავაღებთ და შევალთ და გავიგებთ და გავნათლდებით. რაც შეეხება ზუსტად აი ამას, რომ გამოვრიცხოთ, რომ ჩვენ გარდავიცვლებით, ანუ დავიბადეთ, მაგრამ ჩვენ რომ წარმოვიდგინოთ, რომ არასოდეს არ გარდავიცვლებით, რატომღაც ეს ცხოვრება გახდება მოსაწყენი თითქოს, ანუ უცბად რომ დაუფიქრდე იმას, რომ არ მოვკვდები, ხო? რაღაცნაირად თითქოს დაბნელდა ყველაფერი და აუ რა მოსაწყენია, მაგრამ
თუ წარმოიდგენ იმას, რომ მე მარადიულად გარდავიქმნები, ანუ მოსაწყენი კი არ გახდება, ეს გახდება საინტერესო იმ მხრივ, რომ გარდავიქმნები, ვისწავლი, გავისწრები და ასე შემდეგ. მაშინ რაღაც იმედი მოგეცემა და დაიწყებ იმედიან ცხოვრებას და სწავლას და დანახვას და აი ადამიანი კი შეგრძნდება, აი ადამიანს რომ დაინახა, იფიქრება, აი რატომ ხედავ მე ამ ადამიანს, რა უნდა მასწავლოს ამ ადამიანმა, რა უნდა, რატომ მერჩის ეს ადამიანი, რა უნდა ჩემგან, ხო? ესე იგი რაღაც ის თქმა უნდა, რაღაცა უნდა ვისწავლო, ცხოვრება ეს ადამიანი გამომიგზავნა იმისათვის, რომ უნდა ვისწავლო. მე მგონია რომ ეს ადამიანი ნერვებზე მშლის, მაგრამ ნერვებზე იმიტომ მშლის, რომ ისწავლა არ მინდა. ამიტომ მოდი ჩემი ამბიციები ცოტა უკან დავწიო და გავიგო რა უნდა ამ ცხოვრებას ამ ადამიანის მიერ მასწავლოს ამ ადამიანისგან და არ არსებობს ადამიანი რომელიც ცხოვრებაში გადაგვეყრება, რომელსაც ცხოვრებაში ადამიანს თვალებში შევხედავთ და ის არ იყოს ჩვენი მასწავლებელი. ის ყოველთვის არის ჩვენი მასწავლებელი, ადამიანი რომელიც თვალის კონტაქტს ამყარებს შენთან, ის არის მასწავლებელი. და რა მასწავლებელი, რისი მასწავლებელი, მთავარი ეს არის, რომ გაიგოს ადამიანმა. ანუ მე მაგალითად ერთხელ ისე რაღაც გადავწყვიტე. დაახლოებით ვარ 17 წლის და გავიგე, რომ აი თვალის კონტაქტი უნდა შედგეს ადამიანთან და აი მაშინ ხარ ძლიერი გაზრდა. რაც უფრო მეტი თვალის კონტაქტი დამყარდება შენ ცხოვრებაში, რაც უფრო მეტი თვალის კონტაქტი დაამყარებ, მით უფრო ძლიერი ხარ. და ავდექი მე და ამ ხალხს დაუწყე ესე თვალებში ყურება. ეს მარშრუტკაში ვიჯექი რაღაცას, გამლელი მარშრუტკიდან ვიღაცა შემომხედავს, მეც დაჟინებით უყურებეზე. ეს ხალხი ფიქრობდა, გრძნობდი იმ მომენტში, რომ ეს ხოლმე აი რაღაცა ეტყობა, თვითონაც იჭერდნენ იმას, რომ რა უნდა ამ გოგოს ას გიყურებს, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში მე ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, ის რომ არ არის ადვილი ადამიანს უყურო თვალებში. უნდა იყო მართლაც ძლიერი. აი თუ დაკურებულ ხარ ადამიანს, რომ ესაუბრებით, სად უყურებთ? თვალებში თუ ცხვირზე თუ ლოყაზე თუ პირში თუ სად უყურებთ, ხო? როდესაც ადამიანს შეხედავთ თვალებში, ცოტა დაბნეულობა დაიწყება იმ ადამიანს. გააჩნია ადამიანის სიძლიერეს, რამდენად ძლიერი პიროვნება არის თქვენს წინაშე. რამდენად ძლიერ პიროვნებას ესაუბრებით და უყურებთ თვალში. რომელი ადამიანიც არის სუფთა, ის ადამიანი თვალებს აკეთებს, ცეცებას არ დაუწევს და იმახსოვრებს. ის ადამიანი ყოველთვის შემოხედავთ თვალებში, არსად არ გააქცევს თვალს და თქვენ თავს იგრძნობთ ძალიან კარგად. მე ძალიან ცუდად გრძნობდი ხოლმე თავს, როდესაც ადამიანებს უყურებდი თვალებში და ისინი აკეთებს ესე დაბნეულები იყურებოდნენ და ფიქრობდი, რატო? ანუ რამე მჭირს ისეთი, რომ თქვა არ შეუძლია ადამიანს მიყუროს თვალებში? არა, შემდეგ გავიგე ესეთი რამე, რომ როდესაც ადამიანი შენ უყურებ და ის იწყებს თვალის ცეცებას, ესე იგი ან იმ ადამიანს აქვს საკუთარ თავთან პრობლემები, ან ის ადამიანი შენს წინაშე არის მტყუანი, ან კიდე ის ადამიანი უბრალოდ ვერ უძლებს შენ ენერგიას და ისდილობს, რომ თვალი აგარიდოს. ადამიანები ხო ენერგეტიკის მატარებლები ვართ, ანუ ენერგია გვაქვს და ის ჩვენ მარტო შინაგანად კი არ ყოფს, ის ჩვენ გარეთაც დაყოფა. ბურთს გაბერავ, ხო? ის ბურთი ხო მარტო ბურთი არ არის, შიგნით ხო არის ჰაერი. ისევე დაყოფა ჩვენ ჰაერივით გაბერილი ენერგია. არის ეს პოზიტიური, ზოგი ნეგატიური, ზოგი ადამიანის ნეგატივ ენერგია სხვა შეიძლება არ არის გაბერილი, ის ყოველთვის შიგნით არის შესული და ის ჩავარდნილი არის ადამიანი, როდესაც ადამიანი გაძლიერებული ენერგეტიკით ის არის გამართული და ის მას თან დააქვს ეს გამართული ენერგია. ანუ თავისი სიკეთით გამართულად მიაქვს თავისი ჯვარი სადღაცამდე, არ ვიცი სადამდე. და თვალის კონტაქტი ადამიანთან ძალიან დიდ მასწავლებლად შეიძლება აღიქვას ადამიანმა, იმიტომ რომ ყოველთვის გეუბნება ის რაღაცა ინფორმაციას. არსებობს ადამიანები, რომელიც ნერვებს გიშლიან, აი თან არ გეშვებიან, თან ნერვებს გიშლიან, მაგრამ ეს არ არის ის, რომ
მისი პრობლემა არ არის, ეს არის შენი პრობლემა. შენშია პრობლემა, რომელიც გიშლის ნერვებს. და დააკვირდი შენ თავს, რა გიშლის იმ ადამიანში ნერვებს, ესე იგი არის შენ თავში და ეძებე ის სისუსტეს შენ თავში, გააძლიერე და ის ადამიანი არასოდეს აღარ მოგიშლის ნერვებს, იმიტომ რომ შენ უკვე შენ თავში ამოფხვარი ის დავალება, რაც მისგან იყო მოცემული ცხოვრებისეულად. ეხლა მე რომ ესე ვილაპარაკო, ძალიან დიდი ხანი გამიგრძელება და არის უკვე რომელი საათი? 3:30, ხალხო. სხვა დროს გავაგრძელოთ ეს საუბარი, ზოგჯერ მაქვს ხოლმე ესეთი სურვილი, რომ ჩავთო ლაიფი და ესე ვისაუბრავ, ასე რომ ვისაც მოგწონთ, დალაიქეთ, მომწერეთ კითხვები, გაუზიარეთ მეგობრებს, ან დაიტოვეთ თქვენთვის, თუ თვლით რომ ვინმე საინტერესო მეგობარი ყავთ, ვისაც ეს ამოვნებოდა ეს საუბარი, რომ მოესმინა, გაუზიარეთ მას და აუცილებლად მომწერეთ კითხვები, იმიტომ რომ თუ არ მაქვს კითხვები, არ ვიწყებ ლაპარაკს და ავთქვენით. ცოტა გიორგი ექიმისგან ვისაც გამიჭიდეთ, ავთქვენით. დროებით.